რუსთავში მე-11 მიკრორაიონში კომპაქტურად ჩასახლებული დევნილების რამდენიმე ოჯახს ელექტროენერგია 6 თვე არ მიეწოდება. მათი განცხადებით დავალიანება მას შემდეგ დაუგროვდათ, რაც სახელმწიფო 2012 წლის იანვრიდან დევნილებისთვის გათვალისწინებული შეღავათები გაუქმა. იძულებით გადაადგილებულებს კამერის წინ ღიად საუბარი მიზეზით უჭირთ, რომ მათთვის გაცემული საცხოვრებელი ფართები ჯერ კიდევ არ არის დაკანონებული. როდესაც 100 კილოვატი შეღავათი ქონდა დევნილებს, მაშინ კარგი იყო და აუდიოდნენ, მაგრამ ამ იანვრიდან ძალიან ბევრსა გათიშული, რაც მოგვიხსნეს შეღავათი. განცხადება დამაწერით, მე ვუთხარი, რომ გადაანაწილეთ, მე ვუთხარი, ეს შუქის დავალიანება. 238 ლარი მე ვუთხარი და ნელ-ნელა შემოვიტან. არა მას, არანაირი საშუალება მეკიდა. არა, ჩვენ არ შეგვიძლია. თავიანთი გადასაწყვეტია, ჩვენ ერთადერთი შეგვიძლია ამასთან დაკავშირებით, რომ უშუალოდ ტერორ კომპროსთან ვალის გადაანაწილებასთან დაკავშირებით.